დღეს ქალაქ თელავის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მორიგი სხდომა გაიმართა სხდომაზე 13 საკითხი იყო გატანილი. მოგვიანებით კიდევ დეპუტატ ნიკოლოზ ვარდოშვილის ინიციატივით დღის წესრიგს კიდევ ერთი საკითხი დაემატა, თუმცა გარკვეული მიზეზების გამო საკრებულომ ორი საკითხი შემდეგი სხდომისთვის გადადო. დღევანდელ საკრებულოს სხდომაზე თელავის 2015 წლის ბიუჯეტში ცვლილებები შევიდა. უფრო კონკრეტულად 2015 წლის სექტემბრის თვეში საჩოგბურთო ტურნირი ჩატარდება, ამიტომ გარკვეული თანხა ამ ტურნირის დაფინანსებას მოხმარდება. ჯამში განვიხილეთ 14 საკითხი. თუმცა ამ 14 საკითხიდან ორი საკითხი ამოღებული იყო იმის გამო, რომ თავრობის შესაბამისი დადგენილება წინ უნდა ყოფილიყო ამ ჩვენ განსახილველ საკითხთან მიმართებაში. თუმცა თავრობის დადგენილება ჯერ მიღებული არ არის, შესაბამისად ჩვენ წინ ვერ გავუსწრებდით ამ თავრობის დადგენილებას და გადავდეთ შემდეგი სხდომისთვის ეს ორი საკითხი. ეს შეეხებოდა ნორმატიულ ფასებს თელავის ზონირების შესახებ და ადგილობრივი ქონების გადასახადის დაწესების შესახებ. შესაბამისად ამ ორ საკითხზე მას შემდეგ ვიმსჯელებთ, რაც შესაბამის თავრობის გადაწყვეტილება იქნება მიღებული.